მოგესალმებით. ახლა ამ ვიდეოში გავაკეთოთ ასეთი რამ. შევქმნათ სახელი დავაწარინოთ, ასე ვთქვათ, ეს name tag ასეთი პროექტი, ძალიან მარტივი აქაც და გავუშვათ ჩვენ ასეთი რამ. გადმოვიტანოთ ასეთი show string და hello-ს ნაცვლად დავაწარინებ მე ჩემს სახელს. ამირანი. და შემდეგ, რა თქმა უნდა, შეგვიძლია კიდევ დავაწერინოთ გამარჯობა. ასეთი რამ. და გავუშვათ. აი აქ ეხლა ვხედავთ, რომ დაიწერება ჩემი სახელი და შემდგომ იქნება გამარჯობა. ასე მარტივად შეგვიძლია string ტიპის გამოვიტანოთ იმ მონაცემი, string-ი არის ტექსტური მონაცემები, ეს არის მონაცემთა ტიპი, string-ები და ტექსტი გამოვიდა ჩვენს მიკრობიტზე. შემდეგ ვიდეოში კიდევ უფრო საინტერესო პროექტებს შემოგთავაზებთ. ეს საწყისი ეტაპებია და უფრო და უფრო, რა თქმა უნდა, გავართულებთ. მადლობა ყურადღებისთვის.